ალექსანდრე რონჟესი ამ წუთისთვის აი ჩემს უკან მდებარე ერთ-ერთ ოთახში იმყოფება. ამასთან ახლა ადვოკატები არიან შესულები. რაც შეეხება ბრალდებას თუ რის გამოც არის ეს ადამიანი დაკავებული, პროკურატურის თანამშრომლებმა მას განუცხადეს, რომ ის მოწმის სახით უნდა დაიკითხოს. მეტი ამ დროისთვის სხვა არანაირი ინფორმაცია არ არის. მას განუცხადე არა გვაქვს, მას განუცხადეს, რომ საუბარია რაღაც ფულის გათეთრების ამბავზე. ჩვენ მოვახერხეთ შევსულიყავით ამ ოთახში, მოვასწარით სანამ პოლიციის თანამშრომლები გამოგვაგდებდნენ და მოვახერხეთ ჩაგვეწერა ინტერვიუ ალექსანდრესთან. მომთხოვებს პირადობის საბუთები, რაზეც მე უთხარი, რომ მათთან საუბარი მხოლოდ ადვოკატის თანხლებით შედგებოდა. ჯერ მითხრეს, რომ შემეძლო ბარგის აღება. შემდგომ კი მთხოვეს თან გავყოლოდი. მე მიუგე, რომ ჯერ ჩემ ბარგს ავიღებდი, შემდგომ კი პროკურატურაში ან სადაც მათ სურდათ იქ გავყვებოდი. ამის მერე მათ ძალის გამოყენებით, ხელკავით. შეხედეთ, აქ კიდევ მაქვს სიცილის კვალი. მომიყვანეს ამ ადგილას. ეხლა ველოდები ამერიკის საკონსულოს წარმომადგენელს და ჩემს ადვოკატს. ვხედავ, რომ თქვენც აღარ გაცლია მშვიდად მუშაობას და გაყვანა. რა აღარ აქვს? ამ წუთებში ეხლა აქ მოვიდნენ გლობალ-ტივის თანამშრომლები, გლობალ-ტივის ერთ-ერთი მეწილის მხარდასაჭერად. რაც შეეხება თვითონ დაკავების ამბავს, მის თვითმფრინავი 5 ნახევარზე უნდა გაფრენილიყო, ის თბილისიდან მოსკოვში მიფრინავდა. მისი ბარგი ეხლაც აეროპორტშია, თვითმფრინავი მგზავრის გარეშე გაფრინდა. ბატონი ალექსანდრე ემოდება მის ადვოკატს, ბატონ არჩილ კვილაშვილს და ასევე ელოდება ამერიკის საკავშირს. იგი ეხლა ამჟამად იმყოფება იმ ოთახში, ესე ეგრეთ წოდებული სტაფის ოთახში იმყოფება. თამთა, რაც შეეხება სხვა დეტალებს, ადვოკატებს დიდი ხნის განმავლობაში არ უშვებდნენ დაკავებულთან და მხოლოდ რაღაც განსაკუთრებული ნებართვის შემდეგ შეუშვეს ადვოკატები. ისინი სულ რამოდენიმე წუთია იქ არიან და ჩვენ ჟურნალისტები ველოდებით უახლეს ინფორმაციას. გიორგი, სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოთი ვრცელდება ცნობა, რომ ამერიკის საელჩოს თანამშრომლებიც გეგმავენ აეროპორტში მოსვლას. შენ თუ გაქვს რაიმე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით? დიახ, მე როგორც ვიცი, თავად მოწმის სახით დაკითხვაზე მყოფმა დაურეკა ამერიკის საელჩოს და როგორც ვიცი, ისინი უნდა მოვიდნენ აქ, იმიტომ აქ ითქვა, რომ ამერიკის საელჩოს თანამშრომლები უკვე გზაში არიან. მადლობა გიორგი ველი ჩენგან ახალ ინფორმაციას. ეს იყო პირდაპირი ჩართვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დაკავებული გლობალ-ტივის ამერიკელი მეწილი ამ წუთებში აეროპორტის ეგრეთ წოდებულ მომსახურე პერსონალის ოთახშია გადაყვანილი და მასთან მისივე ადვოკატები ლილი გელაშვილი და არჩილ კბილაშვილი იმყოფებიან. შეგახსენებთ, რომ როჟნესმა ორი დღის წინ გლობალ-ტივისა და მეცხრე არხის გენერალურ დირექტორებთან ერთად პრესკონფერენცია გამართა და სასამართლოს მიერ გლობალ კონსალტინგ გრუპის წინააღმდეგ გამოტანილ იმ გადაწყვეტილებაზე ისაუბრა, რომლითაც გლობალს ქვეყნის მასშტაბით დამონტაჟებული სატელიტური თეფშები ჩამოხსნა მოუწევს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ განცხადებას, რომელიც კომპანიის ამერიკელმა მეწილემ 12 ივნისს გააკეთა. გლობალ-ტივის მთავრობასთან ურთიერთობა მას შემდეგ გაუმწავდა, რაც ის საკუთარ პაკეტში მაესტრო, შემდეგ კი მეცხრე არხის ჩართვას დასთანხმდა. მარტში ტელეკომპანიებმა იმედმა რუსთავიორმა მზემ და საქართველო მოითხოვეს მათი სიგნალის გავრცელების შეწყვეტა. 50-მდე სახელმწიფო კომპანიამ კი ერთსა და იმავე დროს კომპანიასთან კონტრაქტი გაწყვეტა. ჩემი როგორც უცხოელი ინვესტორის წახალისება უნდა ხდებოდეს, რომ საქართველოში ინვესტიცია განვახორციელოთ, თუმცა სახელმწიფოს გზავნილი ამ მიმართულებით უარყოფითია. მე ვარ ამერიკელი, ჩემს ქვეყანაში დაცული ადამიანის ძირითადი უფლებები, აქ იმთავრობა არაფერს აკეთებს სიტყვის თავისუფლების დასაცავად, განაცხადა ორი დღის წინ რონჟესმა. და ცნობილი ხდება, რომ გლობალ-ტივის ამერიკელი მეწილის დაკავების ფაქტზე მედია-გაერთიანება საგანგებო განცხადებას ავრცელებს. სოლიდარობა მედია-გაერთიანებისთვის მკაცრად გმობს გლობალ-ტივის ამერიკელი მეწილის დაკავებას და თვლის, რომ ეს არის უხეში ჩარევა სიტყვის თავისუფლებასა და კერძო საკუთრების ხელყოფაში. ნათქვამია განცხადებაში. მიმართვის ავტორები ხელისუფლებას მოუწოდებენ სასწრაფოდ გაათავისუფლონ რონჟესი. ამ თემას მეცხრე არხი უფრო ვრცლად მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში მიუბრუნდება. ახლა კი დღის სხვა ახალი ამბები იყო, თუ არა პრეზიდენტის მიერ დარიგებული საჩუქრები ამომრჩევლის მოსყიდვა. კონტროლის პალატამ 12 ივნისის ფაქტის შესწავლა დაიწყო. უწყება არკვევს რა ღირებულების სასაჩუქრე პაკეტები გადასცა სააკაშვილმა 12 ივნისს მასთან რეზიდენციაში სტუმრად მყოფ სკოლებისა და საბავშვო ბაღების დირექტორებს. კონტროლის პალატაში ჯერ არ აკონკრეტებენ, რა ეტაპზეა საქმის შესწავლა. შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტმა ავლაბრის რეზიდენციაში მისულ სკოლებისა და ბაღების დირექტორებს ღვინო და ბუკლეტები დაურიგა. იურისტები ამბობენ, რომ თუ ასლარზე მეტი ღირებულების სასაჩუქრო პაკეტებზეა საუბარი, მაშინ ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტი იკვეთება.
უფასო სათვალეები და კატარაქტის ოპერაციები ინტერნეტში ფარულად გადაღებული ვიდეო-მასალა ვრცელდება, სადაც სამტრედიის მაჟორიტარი დეპუტატობის სავარაუდო კანდიდატის ვასილ ფხაკაძის წარმომადგენელი ადგილობრივებს ხვდება, დაპირებებს აძლევს და რეგისტრაციისთვის პირადობის მოწმობებს თხოვს. შეხვედრა სამტრედიაში ახლად გახსნილ საავადმყოფოსთან მიმდინარეობს. მე შეგახსენეთ, რომ ვასილ ფხაკაძე სამტრედიაში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის სავარაუდო კანდიდატია. ამომრჩევლების მოსყიდვის კიდევ ერთ ფაქტზე დავით ბაქრაძე მედიით გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფს. პარლამენტის თავმჯდომარე ამტკიცებს, რომ ბანკებისთვის ნაციონალური მოძრაობის დაფინანსება არ უთხოვია. არც ბანკის თანამშრომლები, არც დევნილები და არც სხვა ჯგუფის წარმომადგენლები, რომლებსაც ყოველდღიურად ხვდებით, ჩვენ კამპანიას არ აფინანსებენ. დაფინანსებას თავისი წესები აქვს, რომელიც დაცული იქნება, აცხადებს პარლამენტის თავმჯდომარემ. სპიკერის განმარტებით, ყველა მსგავსი შეხვედრა ღია და არაფერი განსაკუთრებული არ იქნება. არც ბანკის თანამშრომლები, არც დევნილები და არც ერთი სხვა ჯგუფი, ვისაც ყოველდღიურად ხვდებით, კამპანიას არ აფინანსებს. დაფინანსებას აქვს თავისი წესები და ბუნებრივია, ეს წესები იქნება დაცული. საპელაციო სასამართლო ხვალგადაწყვეტს დატოვებს თუ არა 159 მილიონ ლარიან ჯარიმას ძალაში. პროცესი ცოტა ხნის წინ დასრულდა, ექსპერტიზის დანიშნვის გამო კი სხდომა ხვალამდე გადაიდო. მოსამართლემ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს დაავალა დაადგინოს, უკვე თუ არა გლობალი სატელიტური თეფშების მონტაჟის დროს მოგებაზე ორიენტირებული. საქალაქო სასამართლოს მიერ ორშაბათს გამოტანილ გადაწყვეტილებაზე სარჩელი ქართული ოცნების ლიდერის ადვოკატებმა საპელაციო სასამართლოში გუშინ შეიტანეს. ივანიშვილის ინტერესების დამცველები ამბობენ, რომ არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ივანიშვილისა და საქმეში არსებული კომპანიების კავშირს ადასტურებს. შეგახსენებთ, რომ ორშაბათს საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის ოქმი დააკმაყოფილა. ქართული ოცნების ლიდერი კომპანიების ბურჯის, ელიტა ბურჯისა და გლობალ კონსალტინგ გრუპის საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში დაადანაშაულა და 159 მილიონამდე ლარის ოდენობის ჯარიმა დააკისრა. არ არსებობს იმის იმედი, რომ ეს დადგენილებები რამენაირად უკეთესი იქნება, ვიდრე ის, რაც გამოიტანა პირველი ინსტანციის სასამართლომ. ამის საფუძველს მაძლევს ის ფაქტი, რომ ამ სასამართლომაც არ დააკმაყოფილა ის შუამდგომლობები, რომელიც პირველი ინსტანციის სასამართლომ არ დააკმაყოფილა. გაუგებარი გადაწყვეტილება იყო სასამართლოს მხრიდან მიღებული ექსპერტიზასთან დაკავშირებით. ერთი იმ კუთხით, რომ ექსპერტმა რომ თქვას, რომ პროექტი მომგებიანი იყო, ეს იქნება თუ არა საფუძველი იმის, რომ დაკისრებული სანქცია გაუქმდეს, ან ექსპერტმა რო თქვას, რომ პროექტი მომგებიანი არ იყო და გლობალის მენეჯმენტი არასწორად თვლის, არის თუ არა ამაში ბრალეუქმედებაში დამნაშავები ძინა იმანიშვილი და ამისთვის უნდა დაისაჯოს თუ არა იგი 150 მილიონი ლარის გადახდით. ხოლ სააპელაციო სასამართლო ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთ სარჩელს განიხილავს. ამჯერად სარჩელი ქართული ოცნების ლიდერის მოქალაქეობას ეხება. კოალიციის ლიდერი საქალაქო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით პრეზიდენტის ბრძანება ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევაზე ძალაში დარჩა. ქართული ოცნების ლიდერმა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება 26 იანვარს გაასაჩივრა, სასამართლოს ხდომა კი 5 თვის შემდეგ ჩანიშნეს. ივანიშვილის ადვოკატები ამბობენ, რომ სარჩელის განხილვა შეგნებულად ჭიანურდება. ეს არის პოლიტიკური წურება, ხუთვიანი ვადა. ნახეთ, ესე იგი მაქსიმალური ვადის ბოლო ზღვარზე ხდება საქმის განხილვა. ეს რას ამას დასაშვებად და გამართლებად მივიჩნევდით, რომ მთელი ამ ხუთი თვის განმავლობაში რაიმე მოსამზადებელი პროცედურები რო ჩატარებულიყო. თუ სასამართლოც აღიარებს, რომ კანონმდებლობა საქართველოს პრეზიდენტს, როგორც ადმინისტრაციულ ფუნქციებს განმახორციელებს თანამდებობის პირს, არ ანიჭებს საგამონაკლისო წესით მოქალაქეობა მინიჭებული პირისთვის მოქალაქეობის შეწყვეტის ჩამორთმების უფლებას, მაშინ პრეზიდენტი მოქმედებდა როგორც არაუფლებამოსილი პირი და მის მიერ გამოცემული აქტი უნდა გამოცხადდეს ბათილად. სავარაუდოდ დღეს გაერკვება დათანხმდება თუ არა ხელისუფლება ეგრეთ წოდებული მასთქერის დანერგვას. ამ წუთებში კამპანია ეშენგ ეხება წევრები პარლამენტში იმყოფებიან და პავლე კუბლაშვილს ხვდებიან. ნოდარ ჩაჩუა ელოდება შეხვედრის დასრულებას. ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ნოდარ, გაკეთდა თუ არა წინასწარი განცხადებების შეხვედრის დაწყებამდე და რას აცხადებენ კამპანიის წევრები, შეთანხმების რაიმე შანსი თუ არსებობს დღეს ხელისუფლებასთან?
შეხვედრა დაახლოებით 9:00 საათის წინ დაიწყო. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები აქ პარლამენტში მართველი გუნდის გამოსვლას ელოდებოდნენ. რაც შეეხება მთავარ საკითხად, ამ დრომდე რჩება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი წინადადება, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ 7 ივნისს შემოიტანა და მათ ეს არის მასტქერისა და მასტოფერის პრინციპი, ეს არის ერთ-ერთი პრინციპული საკითხი, რომელსაც თავად არასამთავრობო ორგანიზაცია ასახელებს მთავარ ფაქტორად იმისთვის, რომ არჩევნები კონკურენტულ არეან პირობებში ჩატარდეს, ხოლო მართველი გუნდი კი ამ წინადადებაზე აცხადებს, რომ ეს იქნება ზედმეტი ფინანსური ვალდებულებები, როგორც საკაბელო მაუწყებლობა ლებისთვის, ასევე ტელევიზიებისთვის. დღეს აქ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები შემხვედრი წინადადებებით არიან მოსულები. ისინი აცხადებენ, რომ თუკი მაგალითად საკაბელო მაუწყებლობას კანონით ექნება ვალდებულება ჩართოს ეთერში ყველა ტელეკომპანია და არ ექნება ამის ტექნიკური შესაძლებლობა, მაშინ ტელევიზია იქნება ვალდებული ეს ტექნიკური შესაძლებლობების ფინანსებით, ანუ უზრუნველყოს თავად საკაბელო მაუწყებელი. დღეს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები საკმაოდ იმედიადად არიან გაწყობილი და აცხადებენ, რომ შესაძლებელია დღეს გარკვეულ შეთანხმებას ჰქონდეს ადგილი. კონდი იმედი გვაქვს, რომ გარკვეული შეთანხმების მიღწევა შესაძლებელი არის. ფიქრობთ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში აქამდეც არ მოვიდოდა ეს დისკუსია და თავიდანვე იქნებოდა თქვა საბოლოო გადაწყვეტილება, რომ ყოფილიყო მიღებული? ჩვენ მოვიფიქრეთ გარკვეული წინადადებები, შევთავაზებთ იმისათვის, რომ შევამსუბუქოთ კიდევ უფრო მეტად, თუმცა იქ მე მაინდამაინც დიდ აუცილებლობას ვერ ვხედავ. არასამთავრობო ორგანიზაციების წინადადებას დაახლოებით ერთი თვეა უკვე, რაც პარლამენტი განიხილავს, თუმცა ერთ-ერთ მთავარ შეუთანხმებელ საკითხად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რჩება მასტქერისა და მასტოფერის პრინციპი, რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ავალდებულობს თავის საეთერო ბადეში ჩართოს თითქმის ყველა ტელეკომპანია, რათა არჩევნები კონკურენტულ არეან პირობებში ჩატარდეს და საზოგადოებას ჰქონდეს განსხვავებული ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. პარლამენტში ამ წუთებში მიმდინარე შეხვედრის შესახებ ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რატომ ავალდებულებენ სტუდენტური დასაქმების პროგრამაში ჩართულ ახალგაზრდებს სამთავრობო ღონისძიებებში მონაწილეობას? ახალგაზრდა ადვოკატები კონტროლის პალატას ფაქტით დაინტერესებას თხოვენ. საუბარია ეგრეთ წოდებულ summer job-ის მონაწილე 25,000-მდე სტუდენტზე, რომელთათვისაც ახალგაზრდა ადვოკატების მტკიცებით ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში მონაწილეობა სავალდებულოა. ეს არის სამართალ დარღვევა და ამომრჩევლის მოსყიდვა აცხადებენ ორგანიზაციაში. წინა საარჩევნო პერიოდში აღნიშნული ღონისძიებების განხორციელება ჩვენი აზრით შეიძლება ჩაითვალოს და მივიჩნიოთ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად, პოლიტიკური მეკრთამეობის წახალისებად და შეიცავს ამომრჩეველთა მოსყიდვის კონკრეტულ ბიზნესებს და ამოცანებს. სავარაუდოდ სახეზე გვაქვს ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტები, კერძოდ სტუდენტების. ჩვენი საზრით დარღვეულია საქართველოს საარჩევნო სამართლის კოდექსი, კერძოდ 57, 52 და 59 მუხლები, რაც შეეხება ამომრჩეველთა მოსყიდვას. რუსეთის სპეცსამსახურების მიერ პროვოცირებული ფაქტი, ასე აფასებენ მართველ გუნდში ხიზრი ალდამოვის ჩეჩნეთში დაბრუნებას. არგუმენტად ნუგზარ წიკლაურს ალდამოვის განცხადების ის ნაწყვეტი მოჰყავს, სადაც ის პრეზიდენტ სააკაშვილზე საუბრობს და ამბობს, რომ მის ხელისუფლებაში ყოფნამდე საქართველოში არ დაბრუნდება. დეპუტატი არ გამორიცხავს, რომ წლების განმავლობაში რუსეთის პოლიტიკის შესახებ უარყოფითი აზრის მქონე ალდამოვზე ზეწოლაც კი განხორციელდა. შეგახსენებთ, რომ ალდამოვი ჩეჩნეთში ჩავიდა და რამზან კადიროვს ასევე ადგილობრივ მოსახლეობას პატიებას თხოვა. ბოლო წლებში ჩეჩნეთში მიმდინარე პოზიტიურ ძვრებზე ინფორმაცია ვიღებდი. მე მსურს დარჩენილი ცხოვრება სწორედ აქ გავატარო, განაცხადა ალდამოვმა. როდესაც ადამიანი ამ ტიპის განცხადებას აკეთებს და ხას უსვამს მთელ თავის წარსულს, რა თქმა უნდა, იბადება კითხვები, თუ რა მოტივაცია შეიძლება ამოძრავებდეს ასეთ ტიპის განცხადებებისათვის. ხოლო იმ პასაჟმა, სადაც ის ამბობს, რომ საქართველოში არ დაბრუნდება, სანამ პრეზიდენტი არის მიხეილ სააკაშვილი, უკვე ფარდა ახადა მთლიანად, თუ ვის მიერ არის დაგეგმილი ეს პროპაგანდისტული აქცია. ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას გურიაში გააგრძელებს. მშვიდობიანი აქცია 17 ივნისს 19 საათზე ოზურგეთის თეატრის წინ გაიმართება. შესაბამისი მიმართვა კოალიციიდან ადგილობრივ მერიაში უკვე შევიდა. თბილისისა და ქუთაისის შემდეგ ეს იქნება უკვე მესამე აქცია, რომელსაც ქართული ოცნება წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ჩაატარებს. 2-3 ადგილი, სადაც შეიძლებოდა აქციის ჩატარება. საბოლოო ჯამში აქცია ტარდება 17-ში, 7 საათზე, ალექსანდრე წურწუმიას სახელობის თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. საპროტესტო აქცია კონტროლის პალატასთან და მოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაციამ დღეს მაკონტროლებელი უწყების წინ საპარლამენტო არჩევნების ობიექტურად ჩატარება მოითხოვა. აქციის მონაწილეების თქმით, პალატა ხელისუფლების მიერ მართული ორგანოა, რომელიც ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარებაში ხელს უშლის. ასოციაციის წევრი სტუდენტები ქართული ოცნების დაკავებულ აქტივისტებს სოლიდარობას უცხადებენ და დაუყოვნებლივ მათ გათავისუფლებას ითხოვენ.
ასე რომ ჩვენ ვაპროტესტებს დღევანდელ არსებულ ეს ორგანო წესით კანონის მიხედვით ახალგაზრდებს მიგვაჩნია რომ სწორედაც კონტროლის პარტია არის ნაციონალური მოძრაობის გავლენის ქვეშ იქნა გამომდინარე რომ ის კანონით გათვალისწინებული რეგულაციები რომლებიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში მიმართულია ერთი კონკრეტული პოლიტიკური ბლოკის წინააღმდეგ ეს არის ქართული ოცნება ეს არის ჩვენი პროტესტის მიზანი რომ ეს არ უნდა ხდებოდეს თუ ერთისთვის კანონია არ უნდა ხდებოდეს პრივილეგია იმით უმეტეს სახელმწიფო პარტიის მიმართ სახალხო კრება კოალიცია ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებს და არჩევნებში მონაწილეობას არაბერებს განცხადებას სახალხო კრების თავმჯდომარე ნონა გაფრინდაშვილი აკეთებს. ის სახალხო კრების მხარდამჭერებს მოუწოდებს შეუერთდნენ ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ ყველა ღონისძიებას. ნონა გაფრინდაშვილის თქმით კოალიციაში შესვლაზე ლაპარაკი არც ერთი მხარის მხრიდან არ ყოფილა, თუმცა ქართული ოცნებისა და სახალხო კრებას შორის ალიანსის შექმნას არ გამორიცხავს. ჩვენი მიზანი არის რომ ეს რეჟიმი იქნეს დამარცხებული და საქართველოსი ერთხელ და სამუდამოდ დაიწყოს აღმშენებლობა. მაგრამ რაც შეეხება სხვა ერთიანობას, რომლის გამოც კითხები ისმება და რომლის გამოც ასეთი აჟიოტაჟია, კოალიციაში შესვლაზე არც არასდროს ყოფილა ლაპარაკი. არც ერთი მხრიდან და არც მეორე მხრიდან და არც იქნება. არ არის გამორიცხული რაღაც ალიანსი შეიქმნას დაუშვათ იმ პოლიტიკოსების მხრიდან, რომლებიც არიან ამ სახალხო კრებაში. იმიტომ მიდის კონსულტაცია. რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით მედია 2012 საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ბათუმში ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ორგანიზებული კონფერენცია გახსნა. სიტყვით გამოსვლის დროს სააკაშვილმა ჯანდაცვის სისტემაში გატარებულ რეფორმებზე ისაუბრა. პრეზიდენტის თქმით მომავალი წლიდან სამედიცინო დაზღვევას ყველა მოქალაქე მიიღებს. შემცირდება მედიკამენტების ფასებიც. კონფერენციის მიზანი ქვეყანაში ჯანდაცვის განვითარება და უცხოეთში მოღვაწე ქართველ ექიმებთან მჭიდრო ურთიერთობების დამყარებაა. ძალიან მიხარია რომ რამდენიმე წელიწადში ეს ექთნები და სხვა უმცროს სამედიცინო პერსონალი რომელიც იღებს 75-100 ლარს და იმავე სამოწყობაში ქირურგი შეიძლება იღებდეს 5000 ლარს. ეს არის იდიოტიზმის წვერვალი და ეს არის ერთხელა სამუდამო დასამთავრებელი 60-ზე უფრო მოქალაქე სექტემბრიდან დაზღურული იქნებიან. 5 წლამდე ბავშვები დაზღურულები არიან, ყველა მასწავლებელი დაზღურულია საქართველოში. ჩვენ გვექნება პრაქტიკულად საყოველთაო დაზღურვა და უნდა ერთად ვიმუშაოთ რომ ძამის ფასები ჩამოვიდეს. ყველანაირი მონოპოლიზაციისგან კარტელური გარიგების ელემენტები აქედან უნდა გამორიცხოთ. სესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა 10000 ლარით დააჯარიმეს. გადაწყვეტილება ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა გარემოს დაცვის სამინისტროდან მიღებული წერილით შეიტყო. წერილში ნათქვამია, რომ სამინისტრომ ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობა შეისწავლა და გაარკვია, რომ საწარმო შესაბამისი ნებართვის გარეშე მუშაობდა. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თავმჯდომარე ამბობს, რომ საწარმოს უკან სახელისუფლებო ინტერესი ეკვეთება, სხვა შემთხვევაში ის ნებართვის გარეშე ვერ იფუნქციონირებდა. ეკოლოგიური ცენტრი მოითხოვს ქარხანამ დაუყოვნებლივ შეაჩეროს საქმიანობა, რადგან ის მოსახლეობის ჯანმრთელობას დღეს უქმნის. ხელი იყოს და დაშავდეს ხალხი და თქვენ კარგად გარემოზე ზემოქმედების ნებართვის ჩვენი ვარაუდი რომ ზუსტად ხელისუფლების ინტერესი იყო აქ განსაზღვრული დადასტურდა კიდევაც ამ შემთხვევით იმიტომ რომ ამდენი ხანი გარემოზე ზემოქმედების ნებართვის შესახებ მუშაობა ეს არის ყოველად გაუგონარი ფაქტი და ჩვენ მოვითხოვთ დაუყოვნებლივ შეჩერდეს მუშაობა საწარმოში ქვემო ქართლში პარტია თავისუფალმა საქართველომ რეგიონალური ოფისი გახსნა. პრეზენტაციას კახა კოკავა დაესწრო, რომელმაც მხარდამჭერებს წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო. პრიორიტეტი სოფლის მეურნეობის განვითარება და რუსეთის ბაზარზე დაბრუნება. შეხვედრაზე თავისუფალი საქართველოს ლიდერმა ქვემო ქართლის ორგანიზაციის ხელმძღვანელად ჯემალ ვანაძე. რუსთავის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარედ კი ლალი გიგაური წარადგინა. თავისუფალი საქართველოს შტაბები ქვემო ქართლის ყველა რაიონში გაიხსნება. ქვემო ქართლი იცით რომ ჯერში ყველაზე დიდი რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეგიონი არის საქართველოში ამორჩეულთა რაოდენობის მიხედვით და ითვლებოდა ძირითადად აზერბაიჯანელენოვანი მოსახლეობის ხარჯზე ხელისუფლებისთვის ხმების ბეღელად ქრისტიან დემოკრატები ქუთაისის მოსახლეობისთვის წყლის გადასახადის არამიზნობრივ დარიცხვას აპროტესტებენ. დღეს პარტიის ადგილობრივი ოფისის ხელმძღვანელი ჟურნალისტებს შეხვდა და საკუთარი მონიტორინგის შედეგები გააცნო. დავით დვალის თქმით ხშირად ერთ ოჯახში დავალიანების რამდენიმე ქვითარი მიდის და ეს მაშინ, როდესაც ოჯახის ყველა წევრი ერთ აბონენტად არის დარეგისტრირებული. ერთი კვირის უკან მოვიდა ჩემს საცხოვრებელ სახლში გადასახადი წყლის კომპანიიდან. სადაც მოვალდებული და კომპანია უნდა გადამეხადა ჩემს მიერ დახარჯული იყო თანხა 13 ლარის ოდენობით, რა თქმა უნდა გადავიხადე და ახლობი 3 დღის შემდეგ კიდევ მოვიდა გადასახადი უკვე მეუღლის სახელზე და როდესაც ვნახე ქვითრები არა მეუღლე ცალკე აბონენტად იყო დარეგისტრირებული დღეს საქართველოში ინვალიდების დაცვის საერთაშორისო დღესაღნიშნავან ინვალიდთა ასოციაცია სოლიდარობის კვირეულის დროს რამდენიმე აქციას გეგმავს და იქ ორ მოთხოვნას დააყენებს. პირველი გაუთანაბრდეს ხელფასები, პენსიები, დახმარებები და შემწეობების საარსებო მინიმუმს და მეორე მოხდეს ინვალიდთა უფლებების შესახებ 2006 წელს მიღებული გაეროს კონვენციის რატიფიცირება.
ორი ძირითადი მოთხოვნა გვაქვს ამ ეტაპზე. ეს არის პირველი, რომ ხელფასები, შემდეგობები, პენსიები და დახმარებები გაუტანამდეს არსებულ მინიმუმს. თქვენ ამბად მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით 300 ლარს შეადგენს ეს. სირიაში სამოქალაქო ომი დასავლეთის ქვეყნების მოგონილი აცხადებს რუსეთში სირიის ელჩი. რიად ჰადადის თქმით, მისი ქვეყანა ორგანიზებული ტერორისტული თავდასხმების ქვეშა, რომლის უგანაც მსოფლიოს უმსხვილესი სახელმწიფოებით განენ. დასავლეთის ქვეყნები კი სამოქალაქო ომზე, იმიტომ საუბრობენ, რომ კონფლიქტში საერთაშორისო ჩარევა მოხდეს. სირიელმა დიპლომატმა ჰილარი კლინტონის ბრალდებაც უარყო, რომლის მიხედვით რუსეთის სირიას საბრძოლო ვერტმფრენებით ამარაგებს. სირია რუსეთისგან იარაღს დიდი ხნის წინ ხელმოწერილი კონტრაქტის საფუძველზე ყიდულობს. ეს იარაღი სანქციებს არ ექვემდებარება, არც საერთაშორისო კანონსა და გაეროს ქარტიას ეწინააღმდეგება. ეს არის საჰაერო შეტევებისგან თავდაცვითი აღჭურვილობა. ავღანეთის ხელისუფლება 2013 წელს ქვეყნის უსაფრთხოებაზე სრულ კონტროლს დაამყარებს. ეს განცხადება ავღანეთის პრეზიდენტმა ქაბულში საერთაშორისო კონფერენციაზე გააკეთა და თქვა, რომ 2014 წლის შემდეგ, რაც კოალიციური ძალები ავღანეთს დატოვებს, საერთაშორისო საზოგადოება რეგიონში ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად დახმარებას გადაგცობს. ქაბულში ერთდღიანი კონფერენცია მიმდინარეობს, რომელზეც 15 ქვეყნიდან ჩასული დიპლომატები 11-წლიანი საერთაშორისო მხარდაჭერის შემდეგ რეგიონში ავღანეთის სტაბილურობაზე საუბრობენ. Out of a grim experience. ეგვიპტის უზენაესმა სასამართლომ მუბარაკის მართველობის დროინდელ პრემიერ-მინისტრს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლება მის სამოსამართლის გადაწყვეტილებით ყოფილი მაღალჩინოსნის პრეზიდენტად კენჭისყრას კანონი არ კრძალავს. აჰმედ შაფიკის საარჩევნო მარათონიდან გამოთიშვის მოთხოვნით ეგვიპტეში საპროტესტო აქციები ჯერ ისევ გრძელდება. 16 და 17 ივნის არჩევნების მეორე ტურში ერთმანეთს აჰმედ შაფიკი და ძმებ მუსლიმანების კანდიდატი მოჰამედ მურსი დაუპირისპირდებიან. პროდემოკრატიული ძალები ორივე კანდიდატის წინააღმდეგ გამოდიან და არჩევნებს ბოიკოტს უცხადებს. ჩინეთში წყალდიდობა სებრძვიან ბოლო მონაცემებით დაღუპულია 5 ადამიანი, ორი კი ამ დრომდე უგზო უკლო დაკარგულად ითვლება. ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში უკვე მეხუთე დღეა გადაუღებლად წვიმს. უხმანალექმა მდინარეების ადიდება და მეწყერი გამოიწვია. დატბორილია საცხოვრებელი სახლები და ავტომაგისტრალები. ეკონომიკურმა ზარალმა კი უკვე 80 მილიონ დოლარს გადააჭარბა. სინოპტიკოსები ამბობენ, რომ უამინდობა კიდევ ორ დღეს გაგრძელდება. და გამოშვების ბოლოს ბრავო რეკორდზე ლონდონი 2012-ის პარაოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს ნაკრების ოფიციალური მხარდამჭერი გახდა. ლონდონში მიმავალი ნაკრებისთვის მომღერალმა ნინი ბადურაშვილმა ჰიმნით დაწერა. პროექტის მიზანი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სპორტსმენების მხარდაჭერა და მოტივირებაა. პარაოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს ნაკრები უკვე მეორედ მიდის. პარაოლიმპიური თამაშების უსადება დაიწყო და კარგი არის ის, რომ საქართველო უერთდება მსოფლიოს იმ ქვეყნების რიგს, ვინც სოლიდარობას უცხადებს უნდა შეზღუდული სპორტსმენების მხარდაჭერას. ჩვენთვის ბრავო რეკორდსთვის არის უდიდესი პატივი, იმიტომ რომ პირველად ვაკეთებთ ესეთი მნიშვნელობის სოციალურ პროექტს. და რა თქმა უნდა, ამ პროექტის მთავარი დანიშნულება არის ის, რომ ჩვენი მოსახლეობის საზოგადოების ვთქვათ, ყურადღება უფრო მეტად განვახილდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემებზე. ჩემთვის მართლა ძალიან დიდი პატივია, რომ ამ ადამიანებთან ერთად ვარ, ამ ადამიანებისთვის მღერი და თუ ეს ადამიანები, თუ ჩემი სიმღერა ამ ადამიანებს გაამარჯვებინებს პარაოლიმპიელებს და დაეხმარებათ რამით, მხოლოდ და მხოლოდ ვიქნები ძალიან ბედნიერი. ასეთი იყო ახალი ამბები 18 საათისთვის. დავალდეთ მთავარი საინფორმაციო გამოშვება 21 საათზე დაბრუნდება.